2022-2023 წლების სეზონი ნაპოლისთვის განსაკუთრებით წარმატებულია. ლუჩანო სპალეტის გუნდი 19 ტურის შემდეგ სერიას ერთპიროვნულად ლიდერობს. გარდა ამისა, ნეაპოლელებმა ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპი პირველ ადგილზე დაასრულეს და პლეი-ოფში გავიდნენ. ნაპოლის თამაში ფეხბურთელების სატრანსფერო ღირებულებაზე საისახა. გუნდის რამდენიმე მოთამაშის ფასი 2022 წლის აგვისტოდან დღემდე საგრძნობლად გაიზარდა და უდიდეს პროგრესს მიაღწიეს. ამ სიუჟეტში სწორედ მათ შესახებ მოგიყვებით. ჯაკომო რასპადორი 35 მილიონიდან 40 მილიონი ევრო. ჯაკომო რეალურად სასუალო საკუთრებაა, სადაც წინა სეზონი თავისი სტანდარტებისთვის იდეალურად ჩაატარა, რის შედეგადაც იჯარით ნეაპოლში აღმოჩნდა. მიმდინარე სეზონში ის გუნდის ეგრეთ წოდებული ჯოკერია, რომელიც ცვლილებებზე შესვლიდან ეხმარება გუნდს. ამჟამად მის ანგარიშზე 5 გატანილი გოლია, საიდანაც 4 ჩემპიონთა ლიგაზე შეაგდო. ჯოვანი დი ლორენცო 18 მილიონიდან 25 მილიონი ევრო. გუნდის კაპიტანი და მთავარი მოტივატორი ერთ-ერთი საკვანძო ფიგურაა. მისი ჩართულობა ყველა მონაკვეთში იგრძნობა და თანაგუნდელებს წამით მოდუნების საშუალებას არადგენს. ევროპის მოქმედი ჩემპიონის ღირებულება სეზონის ბოლოს თასის აღმართვის შემთხვევაში ბევრად მოიმატებს. სტანისლავ ლობოტკა 25 მილიონიდან 40 მილიონი ევრო. სლოვაკი ფეხბურთელი საჯარიმოდან საჯარიმომდე ტიპის ნახევარმცველია, რომელიც დაცვას და შეტევას თანაბრად ეხმარება. სტანისლავი განსაკუთრებული გამძლეობით გამოირჩევა და გუნდის ერთ-ერთი საკვანძო ფიგურაა. ზამბოანგისა 15 მილიონიდან 50 მილიონი ევრო. ნახევარდაცვაში თუ ინმეს კედელი შეიძლება დაუძახოთ, ეს კამერუნელი ნახევარმცველია, რომელიც მოედნის ცენტრში იდეალურ შავსამუშაოს ასრულებს. ზამბოს მთავარი დანიშნულება მოწინააღმდეგის შეტევების ჩაშლა და შეტევის წამოწყება, რომელსაც შესანიშნავად ასრულებს. კიმინჯე 18 მილიონიდან 60 მილიონი ევრო. კორეელ მცველში იტალიელებმა 18 მილიონი გადაიხადეს და ბევრი ამ ტრანსფერს სკეპტიკურად უყურებდა, რადგან მის შესაძლებლობებში დარწმუნებულები არ იყვნენ. ფაქტია, რომ კიმმა კრიტიკოსების დადუმება შეძლო, რადგან დაცვაში ფაქტობრივად გაუვალია და თავის პოზიციაზე სერიაში ერთ-ერთი საუკეთესოა. ხვიჩა კვარაცხელია 10 მილიონიდან 80 მილიონი ევრო. უცნობმა ქართველმა იმდენი შეძლო, რომ მთელი მსოფლიო აალაპარაკა. წარმოუდგენელი დრიბლინგის წყალობით ხუჩა მეტოქეების მოტყუებას უმარტივესად ახერხებს და თავდამსხმელებისთვის იდეალური პარტნიორია. ხუჩა საგოლე გადაცემების გარდა გოლებს თავადაც იტანს და ჩემპიონატის საუკეთესო ახალგაზრდას წოდების მთავარი კანდიდატია. ვიქტორ ოსიმენი 70 მილიონიდან 160 მილიონი ევრო. მესამე სეზონია ვიქტორი ნაპოლის რიგებში რიცხება და წლიდან წლამდე პროგრესირებს. წინა სეზონში ის ტურნირის საუკეთესო ახალგაზრდად დაასახელეს, ახლა კი ბომბარდირთა დავას 13 გოლით ლიდერობს და დიდი შანსია ჩემპიონატის ყველაზე ძვირფას მოთამაშედაც დაასახელდეს. ფაქტია, რომ მისი და კვარაცხელიას დუეტი ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესოა და წლის ბოლომდე კიდევ ბევრი საინტერესო მომენტი გველოდება. სეზონის დასრულებამდე კიდევ 19 მატჩია დარჩენილი. ნეაპოლელებს კი ჩემპიონობის ძალიან კარგი შანსი აქვთ. აქედან გამომდინარე, დიდია იმის ალბათობა, რომ ასეთი წარმატებული სეზონის შემდეგ ამ და სხვა მოთამაშეების ფასმა კიდევ უფრო მოიმატოს.